ik Archil Gogelia, ik Nodar Grigalashvili, ik Joani Azurav Joani Antoane Virohar. Dalosilo vedet energia dagirgavs da ziar gamsakhuldiasda bzolas muandoven telefoni energia. Ert energia dagirgavs, khan Shveitsariashi daseirnobdit, khan Amerikashi daseirnobdit da khan sa daseirnobdit da sana khan ik iqavi da khan ak chven gvebzodit. Kho ekhla vnakhot khes gazetebshi rogor dabeshdavs, magalitad kho shesazloa, ki sum qopilebis nimushia, tengis tsigua, magram kho shesazloa ro ertsoni ert dges, romelgas ghili kargat ver sheikras იმაზე რა თქმა უნდა კოსტუმზე და თქვენ ბატონო არჩილ გოგელიაო შენიშნოთ ეს მაინტერესებს გაბე დავთ ეხლა როდესაც მიტინგები კატეგორიულად აკრძალულია გაბე დავთ თქვენს გაზეთში დამოუკიდებელ გაზეთში ამის დაწერას რომ თენგი სიგუას ერთი ღილი ისე არა აქვს შეგრული როგორ საჭიროა ო ვი ხო იცი რომ ვერ გაბე დავთ იმიტომ რომ თქვენ უბედავდით იმკაც ვიზეთ მერე აგერ ითქვა რომ თუმე ზერმეტად liberaluri qopila da ara da ara demokrat da ara demokrat verapers ver gapetavs verapers ver gapetavs tven ver gapetavs verapers imitom rom ai ekhla tuki martlat gmertsma ineba egre da men sam tsuvel superia karga superia ratsa gmertsa ara sadbes ara sakmi ar iknebis davis ikne gmer stadia svara Să dau și să amătru ca imărgem. Când șerzi lept, ana, ramit, sit cu istaz rar, it cu itra mers, covițiră și gheșin de bar. Imitom rom, meho maxos, rugor gheșin o dat, când comunistă bisa. Comunistul bisa. Era să capșiri sa tu, comunistul bisa, mai să capșiri sa, dar sfo, dar sfo, dar sfo. Dacă e cveni direvul inteligenția, amătru e nasfale. Ehla, ერთი როგორ იჟღურტულებენ ერთი ეს მაინტერესებს როგორ იჟღურტულებენ თქოს კარგად იმიტომ რომ კვლავ ის იქნება რაც სუმართლა გაიმარჯეს არ მოხდება ეს სადია მაგრამ რამე რო იყოს თენგის იგუამ ხო დაწერა რომ სიგიჟიაო რუსეთთან ხელს არ მოაწესო ხელშეკრულებასო ხო ხომ ისა და თუ კი მართლა მაგათი იქნა ხელისუფლება სადია რომ ამ ჩვენს ინტელიგენციას სადია ეამება იმ დრო კვლავ ჩაეხუტებიან ჩაეხუტუნებით ჩვენო პოეტებო, ჩვენო საყვარელებო, გატრონულები რო ხედხართ ახლა სოროებში, თქვენ არა კაცებო თქვენა. თქვენ აღარ გაბედოთ საქართველოს ლექსის დაწერა, როცა ქართველებს ხოცავენ საქართველოში და თქვენ ხმას არ იღებთ. საქართველოზე და ქართველზე ხმა აღარ ამოიღოთ. თორე მართლა არ მიგიშვებთ ღმერთი, რის ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთამდე არ მიგახწევინებთ. ჯოჯოხეთამდე არ მიგახწევინებთ. თქვენ ერთი მაინტერესებს რა სიტყვით და როგორ იქნება ჩაეხუტებით არა ისე ბელა ახმადულინას ა საყვარლებო და ევგენი ევტუშენკო მოგენატრათ არა ძირფასებო მოგენატრათ თქვენ აი პენ კლუბში გაერთიანებულებო ყველანი ერთად რო დაძდებით ხოლმე ბელა ახმადულინა რო ჩამოდიოდა და მომიტევოს ქართველმა მანდილოსნევა მაგრამ ისარდავს ეს ქალი წინ შემდეგ და ეს ამაყოლებულ ქალს რო დაძდევდით ყველა რო ხედავდათ აი ეს თქვენ ახლანდელი პენ კლუბის წევრები ყველანი და სხვა კინორეჟისორები ელდარ სენგილიევი და ოთარი ვასილიევი და ვიღაცები რო დაძდევდით მაგას ცოტა შორს კი და მიზდევდით ხოლმე კიდეზე ამავალ ცოტა მოშორებით იმიტომ რომ სუნი არ მოხსულოდათ კი ბატონო მაგრამ ხო დაძდევდით უკან ჩაეხუტებით არა ისეო ევგენი ევტუშენკოებს ბორდნესტენსკებს ჩაეხუტეთ, ჩაეხუტეთ. ხო, რამდენი ხანია რუსეთში წიგნი აღარ გამოგიწიათ. ზიარ გამსახურდია, დიქტატორია აბარა არის. რუსეთში წიგნები აღარ გამოდის თქვენი. და იქიდან გინდოდა თქვენ რომ მიგეღოთ პოეტობა. თორე რა პოეტები ხართ საქართველოში ხო იცით ყველა. ვინც ახალ და რას ახალ. ა იქიდან რომ შემოხვედით რუსულ ცხენზე შემიძარი. განსაკუთრებით ირაკლი აბაშიძეს ვეუბნები ამას. ირაკლი აბაშიძეო. მაპატიე მაგრამ შენ ხო უფრო ახლოს ახარ. იქ იმასთან რა ქვია საიქიოსთან ვიდრე მე დავხნათ ადრე დაიბადე ადრე დაიბადე და ამიტომ მე განა იმას კი არ გესურებ ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს მაგრამ ხო უნდა განემზადო იმისთვის რო დატანჯე გალაქტიონ ტაბიძე შედალოცილო და ეხლა რო დემოკრატობა დამიწე გალაქტიონ ტაბიძე განა შენი გაწვალებული არ არის ერთ-ერთი განა შენ არა ხარ რო გააწვალე და გატანჯე და შენ თუ პენ კლუბში გაერთიანება გინდოდა რატო ადრე არ იბრძოდი როცა მწერალთა კავშირის წევრი იყავი ბატონო ირაკლი
magram raba ragela paragon. Monebi hatfen, cartel internet ghiera hat. Da, ce nici drato gzul, viagram sa huldie da mera costava. Imitom cartel internet, guram gegeși zeu. Sen, ihar vitom, zic, ai batonul, teralihar. Ma ran, ram helam teralihar, merega argos, isa, teralihar. Magram, ici drato gag bohma gusi, viagram sa huldie da mera costava si. Imitom rom, ai viași gajope, sam bicepma. Sen, Ce-ți gajobez, dar fel cartul pe luba sa gajobez. Imit-o magac, bohma, coila, ce mă carcadze, șen, bohma dagacia, da, gachet cal, bohma, bohmi zgan gasca de vit, sunt supalani, ai aclaro gatronul de vit, soroeb, dar asta e umne vit, ne-a spus și lep, șen, zlaje, trase umne vit, ce mă carcadze, așen, guram gegesize, nici-ți rado, ci-ți bohma, ma fi, ai imit-o rom, Imitom rom, manamde, vidre ești bicevi moviđodne, ziar da merabi, kartul poezia și dakar guliho, ukve, ukve dakar guliho, sitri sada sakni sertianoba. Ai Ilija Čavčavadze, aga giteretez da vaja pšavela, skonda sitri sada sakni sertianoba. Erzot, erzot, isi njambov den, me sam šoblo mihvarso, erdnen, tatrin da čapi krebulao, angide čemo kargo krokanao, erdnen. Da, șezlot, sakartvelostris, sakme eketebinat, da sakartvelostris taviza ezbirat. Sitri sada sakmi sertianoba iho. Șemdege sapčota periodi dairhua, tkadia. Da rasvizam, tvitsatkali galaktion tabizet, tkadia. Sitri sada sakmi sertianobit verga itrabahebda. Ver iho itit gmiri, didi poeti iho, veba poeti. Magram, sakmit main, iteli ordenit dadioda, ordeni, ordeni dakonda. Matina Čukari ordeni dakonda, komunistebisa. Ese igi, ver agutka, ver šemdeg vinsiho. Murman Lebanidze, šesani strani lekcijak, tatarili. Magram, Murman Lebanidze, sakmi. Ho, ver agutka, da aseve ehla, sadrat gačume bulizi soroši, batoni Murmani. Tumsa, šesani strani lekcijak, tatarili. Uplistihetan, či hlisperi halačostve. Magram, sakmi. Vera gutta sin, amat, aim, movitinen sviati da merabi, da imitarian magrebi da, imitaz da inkudreben, sagazolos istoriasi, tavis adgil, rom, mat, ai didihni šemdeg, agadgine tradizia, mat, zateres lektebi sagazoloze, sagazolo, grihuarso čueno, ala, vin, daga karga, egze dazeni, Vin dagaxova ekheti juari rasi tulseni rasi nazeni sit moberili otmebis kari datera mera kostavam uqvars khedav rogor uqvars samshoblo da am samshoblostis etsama kidet asere zviat gamsakhurdiat samshoblo ze lektes bidatera tavi minda minoze da minda giorgize da in minda minosat minda giorgi sakmes Qual da qual mihua, sakartvelos sadidebla da sakartvelos gadasarchela. Ai em amitom gzult kartvel mtserleps, es ori katsi, rom gajobes mat. Am orma agadgina sakartveloshi sitqvisa da sakmis ertianoba, poetisa da mtserlisatvis. Da amitat, sva rom araferi gaegetebinat. Svias gamsakhurdiam uko miiqvana sakartvelo ჭეშმარიტი დამოუკიდებლობამდე უკვე ქცნოსცენ სიტყვის ყველამ, ვისაც უნდა ვეცნეთ და ყოველ დღე მოდის კიდე ცნობა უკვე 33 თუ 35 ქვეყანა ცნო უკვე მალე გაერთიანებული ერების წევრები იქნებით და ერთ-ერთ რომ აყოფილიყო აი იმის სიტყვისა და საქმის ერთიანობისაც აი ამისაც შევიდოდნენ ისტორიაში ეს ორი ჭაბუკი ეს ორი დიდებული ქართველი ბიჭი დიდებული ქართველი ვაჟკაცი აი ჩვენ კი სიტყვით ერთ ამბობ სახმით კი სხვადასხვანაირი წარსულები გაქვს თავოც არის ზოგს კომპარტიული ზოგს ქურდული ზოგს მკვლელური ზოგს რავიცი და ამიტომ აგზულთ ეს კაცი მაგრამ ეს კაცი საქართველოს უყვარს აი ის რო თქვენ როგორ გესინიათ ხალხისა აქი ქართველი ხალხის სახელით ლაპარაკობდით ქართველ ხალხს ბინა თავბრუ დაახვიოთ იმით რასაც ახლა აქ რო ის რა ქვია ტელევიზია ხელს ჩაიგდეთ ანზა ბესო ქუთათელაძის მეშვეობით ამ გამყიდველისა და მოღალატის მეშვეობით ის რო ხელს ჩაიგდეთ არა და იმით ახლა რო კუდი ყავაზე გადეთ
და ახლა გინდათ რომ რაღაცა ხარ ვის ატყუებს ქართველ ხალხს თქვენ მოატყუებთ ქართველ ხალხს ის უყვარს ვინც უნდა უყვარდეს მე ახლა ვიკიდევაც სიყვარული არ იქნება არ იქნება ძალადა მეთქი არა ამას მე ვამბობ მეთქი თქვი ზიად გამსახურდიაზე ხოლო როგორც მოვა ისე წავა წავა თავისთავა და ეს კი ნათქვამია მეთქი ნოდარ ნათაძეზე